დათრგუნული ენერგია რაღაცეთი გადაიქმნება, არაფერი არ უნდა დათრგუნო და ის მერე სადღაც. Ну ра, ну боло-боло წმინდანობა არის რა, საპოლო. აა, ხა წინ. ვერა, ვერავის ვერაფერს ვერ მოვთხოვ. რაც ავარ, ყველა ეტაპს აქვს თავისი სილამაზე, თავისი. Просто აი მე არა მაქვს თანაგზნობა ახლა ადამიანისგან, რომელიც პირიქით წინააღმდეგობა მაქვს და სადაც არ უნდა წავიდეს, სულ ან ნარკომანი ან ლოთი მხდება და პირიქით აი მაგ ადამიანს ალბათ თანაგზნობა ჭირდება, მაგრამ ვერავინ ვერ უხატავს ესეთ ადამიანებს თანაგზნობას, ვერც გამოუხატავ, იმიტომ რომ რა ისეთი ენერგია მოდის, რომ აი არ გიშვებს, რა ვიცი, ეგეთი ისიც არ ახალ გამთლიანებული. ხო, ეგეთი ეგეთი ახლა ის ვერავართ ქრისტე, რომ მოდი მე გეტყვი, რატო არ გამოგდის თანაგზნობა? მე გეტყვი ნარკომანზე, რატო არ გამოდის თანაგზნობა? ნარკომანი кайფში არის. რანაირად შეიძლება უთანავს ის მაგრა არის? აკეთ გითანაგზნობს. აკეთ გითანაგზნობს, შენ ხო არ გადაო? შეგიდა რომ უთანაგზნო ნარკომანს? რა პირიქით? ხო, მაგრა. ვაში მაგრა არის, შენ ხო არ გადაო? Просто ჯერაკად როგორ არის მე 1000 ნაიგზას გადის. ახმელი აქვს მე, ხო? კი, ძიმე. 1000 ნაიგზას გადის, რაღაც ისურვებს აკეთებს. ბიჭო, გასავლელი არის ახლა, რას უთანაზნობ კაცო? არა, იცი რა მე რა მაინტერესებს, რატო აი წავედი, წამოვედი, მაგერ ტაზარში რო შევდიოდი. არ არსებობდა ამ პახმელიაზე ალოთი რო ჩემ ვერ. ხო, იცი, გასავლელი გადის, დაანებე კაცო რა. ეხლა ისე მაგრამ. ძალიან საყვარლები არიან ნარკომანები. ძალიან. რაღაცად ბიჭო, თავისი ეტაპია ყველაფერს და გასავლელი აქვს რა, რა გინდა, რა სერჩი კაცო. პროსტო ძიმე ნარკოტიკები აღარ ხსნან რა. ეხა უკვე გასუბუქდა ნარკოტიკები და ცოტა რაღაცა. ფსიქოდელია. ფსიქოდელია. ფსიქოდელიკებზე გადავიდა. აი, უასკა. ჩვენ რაღაც ეკონა შეკეთებს? აი, მე დახურავ. ტანინგასთან ერთად. თან დედა ჩეკეთ. აი, ეს არის. აი, ეს არის მომა. აი, ეს არის მომა. მე რა, უკვე მასიურად მიდის კაცო იმ ჩვენ რა, ჩვენ რაღა რეკლამა უნდა გავაკეთოთ? შენ მოიცე კი. Вообще ყველაფრის რეკლამა არის, უკვე დააჭერთიც და всё. მე რა უნდა გავაკეთო რა რეკლამა? რეკლამა ახლა იცი რა, გამოცდილება რისიც არა მაქვს ახლა, მაგრამ შენ იოგის გამოცდილება, იოგის შენ თუ ვინმეს აინტერესებს, ღრმა მდგომარეობა ამის, რომ სუფთად და იმად იოგის კეთებას ერთხელ არა, ეს ხდება დისციპლინაში, მოაქვს ის მდგომარეობა რასაც აკეთებენ LSD-ს. ვიცი ხარული кайფობ, იმანაც იკაიფოს. და ასკები და შამანები, მაგრამ ალბათ იმ შამანსაც თავის ფუნქცია აქვს და ხალხისთვის არის ღმერთმა ტყუილა არ შექმნა ვიღაცეები, რომ ალბათ ვიღაცას ეს სჭირდება დაჩქარებულად, ვიღაცას ის სჭირდება და რაღაცეები. კაი, ერთი წამი ნარკომანზე რო ლაპარაკობთ რა, ახლა ადამიანი შეიძლება არ ლაპარაკობ. შამაგარი ამინდია დღეს. შოკოლადი სჭამდე სულ და просто იმას არ შეგოდეს, მაგრამ შოკოლადი. მე ვფიქრობ, რომ შოკოლადის ნარკოტიკია. გუში შევჭამე და ცუდია. ხო, ეს ნარკოტიკივით არის. მე უკვე ცუდია რა. ხო და ყველა რაღაც ნარკომანია. ხო, აი მე ვფიქრობ, რომ ასაკში თან შოკოლადი ძალიან ცუდია. ერთადერთი შეიძლება უშაქრო შოკოლადი ნაჭამი ხარ ხოლმე? აუ რა საშიშებია. მე ვარ ყველაზე დიდი. შენ შოკოლადის ნარკომანი. კაი, ახლა რა სულ ბოლომდე ვერ მოიშო. არა, მე ვარ ჩაის ნარკომანი. ჩემი და ერთ რაღაცას ვიტყვი რა, თუ გინდა რომ შეეული თიგძნო ეს ხორება, თუ გინდა რომ იცხოვრო შეეული, უნდა დასვა რა, ანუ ჭირდება ხანდახან კაცო რაღაცეები აქ ეგრე. არა, მე ვიცი რომ შეეული. თუ არ ჭამერ წახვალ და ეგ. არა, ვერაფერს ვერ იზავ, ხან დააბინძურებ, მაგრამ უნდა იცოდე გასუფთავება. კი, აი ეგ მაგას ვიძახი მეც. რო დააბინძურებ მე რა მეტი იქნება გასუფთავება, უფრო კარგი იქნება. ეგ ახლა სულ გასუფთავებული მაშინ აქ ვეღარ იქნები. მოიცადე, ეგ ახლა უკვე დიდი ხანი რო არ გასუფთავებული ხარ, მაშინ არის კაი, ბევრი გასუფთავება, მაგრამ მე უკვე რაღაც დონეზე რომ მიხვალ, შენ საკუთარ შენ საყვარელ დონეზე. ხო, მე გასუფთავდი გაჭუჭყიო. ხო, ხო, ეს თავის თავად ხდება. არა, ეს ბუნებრივად, აი პროცესები მიდის ბუნებრივად. ხო, და დაანებე იმ ნარკომანებს თავი, იქნება მაგას ჭუჭყიანები. აი მე დედა დაანებებული მაქვს ყველასთვის თავი. ახლა შენ გინახავს ინგა როგორი დაანებებული მაქვს ყველაფრისთვის თავი და ხო შეიძლება, ხო, მაგრამ მაშინ მახსოვს მე თვალები. ხო, ეს თვითონ მოდის ბუნებრივად მოდის დედა, მაგ ენერგიას ვერაფერს, ეგ ენერგია ახლა რაღაცაში შეიძლება იოგას რო გააკეთებ და რაღაცას გარდაქმნა, მაგრამ ეგ ენერგია ახლა მაქვს რა, თანდაყოლილი ვერაფერს ვერ უსა. დედა ხო რა ლამაზია, ხო.